Salomet, Valjol, this Kucha, Guadato, Summer Taldam Solo Massa, Territory, Dangawi, Dam Zime Technica, Mea Halim Kopebi, PPBs, Im Adgila Sadat, PPBs, Orio Jahits Horob, Dauri, Sahliaris, Tangre, Ulima, Urobels, Head of Skadershi, Rogotisini Ambob and Schwitzad, the Modern Martin Summer Taldam Solobi, Dam Gamokar, Sahildan, Mishem Gumukadait was Gravis Processi, Seromat Pacto Bruat, Sahildan, Verapris, Kamutana, Vera Moher, Samodro, Tojakia, Ketabs, Ganmart, Bas, the Ambobs from Sahel. Tipo mat shoblebs daekhmara da tslebis cin daukanones sakhli tumtsa am sakhchi ori ojakhi veri tskhovrebs akhedan gamomdinare mat daakhlobit 10 tslis cin gadatsqutas am territoriis atviseba da am periodis ganmalobashi araertkhel igebnen dapirebas rom daukanonebdnen da akhedan gamomdinare mat arkhondat molodini 17 dekembramde imis rom moxteboda mati sakhlebis demontaji chven asave vesaubret im satskhorobelis sakhlebis მე პატრონებსაც რომლის მშენებლობაც მიმდინარეობდა თვალჭრელიძის ქუჩაზე ისინიც ამბობდნენ რომ დაახლოებით 9 თვის წინ დაიწყო ნაწილმა ამ ტერიტორიაზე მშენებლობა და ამ პერიოდის განმავლობაში მათთან ასევე არ მისულა წარმომადგენელი მერიის და არ დაუწყიათ მათი გაფრთხილება რის გამოც ისინიც აგრძელებდნენ მშენებლობას და ჰქონდათ იმედი რომ გააგრძელებდნენ აქ ცხოვრებას თუმცა მათაც მოულოდნელად მიიღეს გაფრთხილება რომ მათი სახლების დემონტაჟიც მოხდებოდა ოჯახები ამბობენ რომ მათ წასასვლელი არსადაქვთ მძიმე სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე ისინი ვერ ახერხებენ რომ დროებით თუნდაც ქირით ქირა გადაიხადონ და ნახონ თავშესაფარი არჩევნებისათვის სამზადისი რომ დაიწყო და რაღაცა ხმა გავარდა ისეთი რომ რაღა ნაშარიო ვის მოასწრეს მანამდე დაუკანონდება და ასე იყო და შესაბამისად თქვენც იმედი ჰქონდათ რომ დაგიწყო ჰქონდა აბა რაღაც ჰქონდა იმედი აბა ახლა ჩვენ გიჟებიც არა ვართ გასულ რომ ვიღაცა რომ მოსულიყო ან სიწყვიერი გაფრთხილება მიეცა ან წერილობით გაფრთხილება რაღაცა რომ ჰქონდა და გიჟები არა ვართ გასულ არა ვართ გიჟები და მივატოვე ამას კი არ დავხარჯავდით ამაში ფულია ჩაღრილი ხო იცი ყველაფერი რო ძვირია ხო ნაგასაყრელი იყო გადაწმული ეს გასულთავეს და ნელ-ნელა ფიქრობდნენ აი როცა მოიფიქრიდა ყველანდელი დაეკეთეს მაშინ დაინგრა და დაიმშვა ყველაფერი ამ წლების განმავლობაში ჰქონდათ იმედი რომ დაგიკანონებდნენ კი ექსაზე მაური მომესმა ავდექი და იმდენი პოლიციელები და გალიჩი მე მსხვერპლ ჩავდი სოხუმში სახლი გავაკეთე ვებერთელა ოდა ის სახლი შესვლა არ დამცალდა და ისე პატარა იყვნენ ეს ბავშვები და გამოგყარეს საქე. ეხლა ესეც დედა ელოდებოდით ეს მოხდებოდა. 6 წელი უნდა ფული რომ გამოიტანა, 6 წელი უნდა იმუშაოს ტყვილი უბრალოდ. რა ვქნა ხა მივატოვები უნდა მაგას მუშაობა და სახლში უნდა დავსვა რომ ბანკში ფული არ გადაიღადო. რა უყვება მე? საჭმელი არ უნდა? Kira nakhet rogor rasi chkhovrobe raze chkhovrobe თქვენ უსმენთ PPB-სა და გაგუების ოჯახის წევრების განცხადებას. ისინი აფხაზეთიდან არიან დევნილები და ამბობენ, რომ მათ ჭირდებათ დახმარება სახელმწიფოსგან, რაც შეეხება აფრიკის ტერიტორიას. საქაცელოდებიან ჩანგელიების ოჯახი, როდის მივლენ მათთან აღსრულებლები, მიუხედავად იმის, რომ მათ გადაეცათ ზუგდიდში ბინა, როგორც თავად ამბობენ, ისინი ამდრომდე ვერ ახერხებენ შესვლას და მძიმე სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე მათ უჭირთ გადაადგილება იმისთვის, რომ მოაგროვონ შესაბამისი საბუთები და შევიდნენ ნენ ახალ სახლში აქედან გამომდინარე ეს ოჯახი კიდევ ერთხელ მიმართავს ხელისუფლებას რომ დაეხმარონ და არ მოახდინონ მათი სახლის დემონტაჟი სანამ არ მოხდება ალტერნატიული ფართით დაკმაყოფილება და ახალ სახლში მათი შეშვება ჩვენ წამდე გარეთ მოხდენ ფინანსა კემაის მისენება ბავშვები ქუჩაში აიქნებენ და ჩვენ მოვიდნენ სამსაზე ამით ჩვენ შემოსავალია სოციალიზა პენსია მოძინი შეიძლება დიდი მქონდეს მაგრამ ამ თავების გადაწყვეტას ვერ გეწყვეს ესე რაზე ყველაფერი მოსალოდნელია დაძღოლი არის არა მე შევახსენებ მაყურებელს რომ დღეს დილი დაახლოებით 7 საათზე მოვიდნენ აქ სამართალდამცველები და აღმსრულებლები მათ დაანგრიეს PPB-ის საკუთრებაში არსებული მათ PPB-ის ორი საცხოვრებელი სახლი დაანგრიეს ოდნავ ზედა ტერიტორიაზე ეს არის თვალჭრელიძის ქუჩა სადაც ძველი ქარხანა მდებარეობდა ასევე ხუთი მშენებარე საცხოვრებელი სახლია დაანგრეული აქედან გამომდინარე შეიძლება ვთქვათ რომ ტერიტორიაზე მათ უკვე დაასრულეს სრულად მუშაობა ორი საცხოვრებელი სახლი რჩება რომლის მეპატრონეები არაკეთებენ კომ
კომენტარს, თუმცა ისინი იმედოვნებენ, რომ მათი სახლების დაკანონება მაინც მოხდება, ვინაიდან გრევას მხოლოდ ორი სახლი გადაურჩა დღეს თვალჭრელიძის ქუჩაზე.